უკეთესი იქნება. იმიტომ რომ გაყინულ ხელზე ეხლა ზამთარი კია ცივა, მაგრამ აი მაგრა რო ცივს და ხელი მთლად გაყინული ქონდეს, ამაზე უშნოდ ისრიალებს, რაღაცა მოჭიდება და რამე არა აქვს იარაღს. აქედან გამომდინარე, ნუ თვითონ იარაღი ღიდა 2000, რა ღიდა იარაღი? თვითონ იარაღი ღიდა 2350 ლარი. ნუ იქ პლუს გაფორმება რაღაცა, ანუ თუ ამას იყიდით, ეს კალიბრი უნდა გიყვარდეთ და მოკლედ ეს იარაღი არ მისვრი ახლა პირველად ვისვრი, თვითონ ჩემ შეგრძნებებს გეტყვით, როგორი შეგრძნებები იქნება და რავი, მერე მაინდან გამომდინარე თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ მერე ამის ყიდვა თუ გავიზ. მოკლედ ვაზნები ჩავდეს, სამი ცალი ტყვია ჩავდე, აი ესე ჩაჯდება, დაიკეტა. ეხლა აი იქედან 20 მეტრია სამი ძნემდე გადავტენოთ და ვისვრი სამ ტყვიას. ვეცდები რომ ერთგვაროვნად ვესწოლო. ეს რატო ქნა ეგეთი რამე? აღარ გადატენა.